მოდი ჯერ გეგმები დავალაგოთ. გავიაროთ ნორმალურ აკადემიური პროცესი, მმართველობის პროცესი, აკადემიურსაც არ დავაქმებ, მმართველობის ნაბიჯები გავაკეთოთ, დავწეროთ კარგი დოკუმენტები, შევაჯეროთ ჩვენ დაინტერესებულ მხარეებთან, სტეიქჰოლდერებთან დაწყებული ჩვეულებრივი გლეხიდან და დამთავრებული პრემიერ-მინისტრით. და რომ შეჯერდება ყველა კითხვაზე გავცეთ პასუხი, დავამტკიცოთ დოკუმენტი და შემდეგ ამ დოკუმენტით ვიმოქმედოთ და თუ რამე ამ დოკუმენტში არ წერია, კი ბატონო, დოკუმენტის ცვლილებასაც წინ აუდგას, თუ გათვალისწინებული არ არის, მაგრამ მე არ ამგონია, რომ საქართველოს მოქალაქეები ისეთი სულელები იყვნენ, რომ კარგი დოკუმენტები ვერ შეიმუშაონ. მთავარი პრობლემა არის, რომ მართვის ინსტრუმენტს როგორ გამოვიყენებთ. აგერა გვაქვს კანონი, თუ კი ვინმეს რამეზე უნდა ვეხვეწოთ, მე ვამბობ საერთაშორისო ინსტიტუტებზე და დონორებზე, ხო, უნდა უთხრათ, რომ აი კარგი გეგმის შემუშავებაში დაგვეხმარეთ. მე თან სუდას მიდგომა არ მომწონს, რომ გააკრიტიკეს კონსულტანტი, მაგრამ მეორეს თუ ეტყობა ძალიან კარგის გაკეთება უნდათ. ან შეიძლება არაფრის გაკეთება არ უნდათ. დავინახავთ შედეგი. რიცხვი არც ერთი. ხო, ამიტომ შედეგი დავინახავთ. თუ ისინი გეგმას გააგრძელებენ, ნახავენ კიდევ უფრო უკეთეს კონსულტანტს და როდესღაც საქართველოს ექნება სანაპიროს მართვის გეგმა, ხო, ან კანონი თუნდაც რომელშიც ეწერება რომ გეგმა უნდა შევიმუშაოთ, ხო? მაშინ დაუჯერებ, მაგრამ თუ ეს არასოდეს არ იქნება მიღებული, მათ უბრალოდ გააჩერეს. აწყობთ გაუგებრობა მაშინ დამგეგმარებლებს. გაუგებრობაში ეტყობა უფრო მეტ თევზს იჭერენ. უფრო სწორედ შენობას აშენებენ. კი ბატონო, სავ.